ქართული ოცნება 19 აგვისტოს აქციას რუსთავში ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე ჩაატარებს. ქალაქის მერიამ ამ ადგილის გამოყოფაზეც უარი თქვა, თუმცა ზვიად ძიძიგური აცხადებს, რომ მოედანზე დემონსტრაციის გამართვით კანონმდებლობა არ დაირღვევა. შეგახსენებთ, რომ თავდაპირველად კოალიციამ ტერიტორიის გამოყოფა მეგობრობის მოედანზე ან მერიის წინ ითხოვა, თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობისგან ისევ უარი მიიღო. რუსთავის მერიამ ქართული ოცნების წარმომადგენლებს აქციის რაგბის სტადიონის ან რუსთავის ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართვა შესთავაზა. თუმცა კოალიციაში ორივე შეთავაზებულ ადგილზე უარი თქვეს იმ მოტივით, რომ იქ ქვეწარმავლების სიმრავლეა. არსებული კანონმდებლობის მიხედვით უნდა განვაცხადო, რომ არავით არის ვალდებულება იმისი, რომ პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნება მოითხოვოს ნებართვა მერიისგან, სად ჩაატაროს წინასაარჩევნო შეხვედრა, არ არსებობს. ჩვენი მეშვეობით დღეს ვაცხადებ და ვამბობთ, რომ შეხვედრა რუსთავში 19 აგვისტოს ჩატარდება ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე საღამოს 7 საათზე.